ისინი საქართველოში მენეჯმენტის ასწავლებლად ჩამოვიდნენ, თუმცა ასწავლეს ქართული დიდი აფიორა კერძო მაღლესებში. ამათმა მართლა ისწავლეს ქართული ენა პირველი ორი ფე. ბანგლადეშელი და ნიგერიელი სტუდენტები ყველაზე ცხელ ток შოუში, ვინ უნდა დაეხმაროს სტუდენტებს, რომლებიც უნივერსიტეტის ნაცვლად მიწურში აღმოჩნდნენ. ეს თან იყიდება ფუნთუშა, მან არის მეტრო რომელ მხარეს არის? გასაგები მაგრამ ეს ადამიანები ფუნთუში შესაძლებელია თქვა ჩამოვიდნენ. იყო ერთი ადამიანი, რომელიც აეროპორტში დაგხვდა. თანხაც $1400 სწორედ მას გადაუხადეთ. აფიორების შოუ ბიზნესში ვინ მიითვისა Golden Talent-ის გამარჯვებულებისათვის განკუთვნილი $35,000. მეც ის მაინტერესებს, რატომ არ მაძლევენ თანხას. ევროვიზიის მოლდოველი გამარჯვებული საქართველოს წინააღმდეგ პაშა პარფენევი აფიორის გამო სასამართლოში ჩივის. Очень стыдно, когда победитель, которому было присуждено первое место, остался без премии. Ваклоების თანხაც გადასახდელია, ჩემი ჰონორარი გადასახდელი არის. დიდი აფიორები პარასკევს და მხოლოდ იმედზე ყველაზე ცხელ ток-შოუში.